მე გეტყვით, რატომ მოიგობს იმ ჩემპიონთა ლიგა ხვიჩასთან ერთად რანგნიკის განცხადება. ავსტრიის ნაკრების მთავარმა მწვრთნელმა, რალფ რანგნიკმა ერთ-ერთ გამოცემასთან ინტერვიუ ჩაწერა. მან კომენტარი იფსისა და მის ქართველ შემტევზე ხვიჩა კვარაცხელიაზეც გააკეთა, იცით, ამდენი ფულის დახარჯვის შემდეგ რატომ გახდა ფს ჩემპიონთა ლიგის გამარჯვებული? ისინი 10 თუ 15 წელი ბევრ ფულს ხარჯავდნენ. და ახლა მთავარი ვარსკვლავები წავიდნენ. აღარც მბაპეა, აღარც მესი, აღარც ნეიმარი და უეცრად ჩემპიონთა ლიგა მოიგეს. შემთხვევითობაა? არა. მათ ეს გზა გაიარეს. მაგალითად კვარაცხელია შეიძლება მოვიყვანოთ, მან როდესაც ანგარიში 4-0 იყო, მატჩის დასრულებამდე კი 20 წუთი რჩებოდა, ბურთის დასაბრუნებლად ისევ გაირბინა 60 მეტრი. არასოდეს მინახავს მსგავსი რამ ნეიმარს, მესის ან მბაპეს გაეკეთებინოთ. აი ამაშია ამ გუნდის სიძლიერე, განაცხადა გერმანელმა სპეციალისტმა.